ჩემი მეგობარი სამწუხაროდ თამაშობს საერთოდ თამაშებს რომლებიც აფუჭებენ ურთიერთობას. ყველანაირ ფერს მიმართე რომ ის გამომეყანა ამ პრობლემიდან. გამომეყარებინა ეს პრობლემა, მაგრამ სამწუხაროდ ვერაფერი ვერ შეძენილე. მე ვფიქრობ რომ ამ პრობლემის პრევენცია ის იქნება რომ ადამიანს ჰქონდეს მატერიალური, კარგი მატერიალური შესაძლებლობა და ფინანსურად იყოს უზრუნველყოფილი, რადგან ჩემი აზრით ამ თამაშის მიზეზი არის ყოველდღიურად ფინანსური შეუძლებლობა. არა, სრულწლოვანება კი არა მარტო, დიდებმაც უნდა დაანებონ თავი და კაზინოები უნდა აგრძელონ. ეგარი ადამიანების გარყვნა რო იტყვიან და პატარა მომავალი თაობა აი სახ იგეთ რამეს თამაშობენ, აგებენ და სახლიდან იპარავენ და ქურდობასა ჩვევიან ახალგაზრდები. რო არა აქ საშუალება. კომპიუტერებში რო შედიან, ეს უკვე დანაშაული არის. ეს არ შეიძლება საერთოდ. იგი რაღაცნაირად უნდა გამოვიდეს კანონი, რო აუგზალოს. კანონი მე მგონი ჯერჯერობით პარლამენტში არ არის მიღებული. მაგრამ მაგაზე მუშაობენ და მიიღებენ მალე ამ კანონს. და უკვე აღარ ითამაშებენ ამ კომპიუტერებში და აღარ იქნებიან. ოჯახებში უნდა დაარიგო, უნდა ჩამოყვიდე, უნდა დაარიგო, სადაც თამაშობენ და ეუბნებიან. რო არ უნდა ითამაშონ, არ უნდა წააგონ, არც ოლი, არც ოჯახი, არც შვილი. ისე თამაში რატო არა შეიძლება, რომ გაერთოს ადამიანს. ეხლა შეიძლება პატარა ბავშვი თავისი გამოურთველობით შევიდეს, სადღაც აზარტული თამაში ითამაშოს და მთელი ცხოვრება და ქონება დაანიავოს და ძალიან ცუდია რა თქმა უნდა, ესეთი ამის წინააღმდეგი ვარ მე და მოხარული ვიქნები, რომ საერთოდ არ იყოს ესეთი აზარტული თამაშები ბავშვები. არა აზარტული თამაში, მხოლოდ დამნაშავეები არიან მშობლები. მშობლებმა დედამ უნდა მიაქციოს ყურადღება ბავშვის მეცადინეობას და სათამაშოდ როცა გადის ბავშვი. ბავშვმა უნდა ითამაშოს კიდეც, ყველაფერმა ბურთი უნდა ითამაშოს და რა აზარტული თამაში.